თვალების ცეცება დავიწყე. მონიტორში ჩემი გამოსახულება კიდევ უფრო სასაცილოდ იბნეოდა. შენ წინ წითელ შუქს ხედავ? მკითხა ხმამ. თავი დავუქნიე. შენი სახელი და გვარი თქვი. მეც უთხარი. მე ვარ მაია ასათიანი. მაია ასათიანი, ამ წითელ შუქს უნდა ელაპარაკო. შეხედე, 5-მდე დათვალე და დაიწყე. მან 5-მდე დათვალა და ქართულ სატელევიზიო სივრცეში ახალი ეპოქა დაიწყო. დღეს ჩემთან ერთად არის ადამიანი, რომლის პაროდიების კეთებასაც ბავშვობაში სარკის წინ იმდენად შევყევი, რომ ამან ჩემი პროფესიული არჩევანი განაპირობა. მოგესალმები მაიკო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ. შენ ჩემი ლექტორი იყავი, ჩვენ ასე გადავეკვეთეთ ერთმანეთს. იცი რა, მოდი უფრო მარტივად ვთქვათ, მე ვიყავი შენი მასწავლებელი. ამ შეხვედრის მთელი ინტრიგა, რაც ახლა ხდება, ზუსტად ის არის, რომ მე ვიყავი მასწავლებელი და შენ მოსწავლე. შენ იყავი ჩემი სახელოსნოს ერთ-ერთი წევრი. ხო და იცი როგორ ნერვიულობ ახლა. კაი, შენ არ ნერვიულობ, თორემ მეც ვინერვიულობ. ნერვიულობ დაახლოებით ისე ჩემი პირველი ინტერვიუების დროს რომ ნერვიულობდი. მასწავლებლის გამოცდას აბარებ? მასწავლებლის გამოცდას ვაბარებ, ხო, იმიტომ რომ შენი შეცდომა, ჩემი შეცდომა იქნება, შენი წარმატება, შენი წარმატება და თან ტეტ-ატეტ ჟანრი არის ყველაზე რთული, იმიტომ რომ გონიათ რომ აი ესე ფეხი-ფეხზე გადაიდებ კითხვებს, დასვავ პასუხებს მიიღებ და ეს არის ინტერვიუ ეს არ არის. შენ ხეზე ასლა გასწავლე, მგონი, ხო და ნახოთ აბა მაია აბარებს მასწავლებლის გამოცდას მეგობრებო. მაი ძალიან ბევრი ვიფიქრე რა შეიძლება რომ განსხვავებული გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოცდილი ჟურნალისტის რესპონდენტი ყოფილხარ. თითქმის მგონია რომ მნიშვნელოვანი დეტალები შენი ცხოვრების ხო, მეც მგონია რომ ყველაფერზე დავაპარაკები. ის ყველამ. ამიტომ გადავწყვიტე რომ ჩემი როგორც მკითხველის ძალიან გულწრფელი რეაქცია გადმოგცე და გითხრა რომ მე თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში ასეთი სიამოვნება წიგნისგან არ მიმედია. უღრმესი მადლობა. ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს მე ვასწავლე მეგობრებო, რომ თავიდან ტკბილად უნდა დაიწყო და აი რესპონდენცის უნდა უთხრა, რაც მას ეს სიამოვნება. რომ მე კარგად გახსნა. ანუ ჩემი ვენა სწავს უკან მიბრუნებს ახლა. ხო, მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ძალიან მინდა რომ შენი ცხოვრების მნიშვნელოვან ეტაპებს გავყვეთ ამ წიგნის მიმოხილვით. გავყვეთ. ეს წიგნი არის ბესტსელერი. 15,000 ეგზემპლარი გაიყიდა ამ ეტაპზე. ხო, და ითვლება ქართულ ბესტსელერად, მაგრამ მე ამიტომ არ დამიწერია, რომ რაღაც მიზანი მქონდა. ძალიან ცუდად ვიყავი. ჩემ ცხოვრებაში ნუცა სიკვდილიდან 2 წლის შემდეგ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ადამიანი გარდაიცვალა, სრულიად შემთხვევით. და აი უკვე რომ ვეღარ ხვდები რას გერჩის ეს სიკვდილი. ვიფიქრე რომ მოდი აი თერაპიასავით დავიწყებ წიგნის წერას. წიგნის კი არა, აი უბრალოდ რაღაცის წერას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლის მანძილზე არაფერი დამეწერა და წერა ოდესღაც მიყვარდა. დავიწყე. მე მივხვდი რომ მაინც ჟურნალისტი ვარ, მაინც საჯარო ადამიანი ვარ, მაინც საჯარაობა მიყვარს და მივხვდი რომ ცუდი არ იქნება რომ ეს გამოვცე და დავრეკე ბაკურ სულაკაურის გამომცემლობაში. თინა მამულაშვილი ჩემი მეგობარია და ვკითხე რომ მოდი წაიკითხეთ ხო და აზრი მითხარით ხო და დამირეკა და მითხრა მაია ეს ბესტსელერიაო. ხო და გავაგრძელე. მე ამ წიგნის მთავარ გმირს დავურეკე და წავაკითხე. ხო და თუ ამაზე იქნება ლაპარაკი, ამას მე მოვყვები. აუცილებლად იქნება. მოდი ჯერ გავყვეთ ესე ქრონოლოგიურად, როგორც არის წიგნში ყველაფერი ისე გავაკეთოთ. წიგნის პირველ ნაწილს ქვია სიცოცხლე სიცოცხლემდე. მე როგორც შენმა მკითხველმა გავაკეთე ასეთი ინტერპრეტაცია, რომ სიცოცხლე შენთვის ითარგმნება იმაში, რომ ტელევიზია ნამდვილი სიცოცხლე. ანუ სიცოცხლე სიცოცხლემდე არის, რომ უბრალოდ არსებობდი ტელევიზიამდე. არ ვიცი, ასეთ შეიძლება მიიღოს ადამიანმა, რომ ჩემთვის სიცოცხლე მაშინ დაიწყო, როცა ტელევიზიაში მივედი და შეიძლება ისიც გაგებული იქნას, რომ ეს თქვათ ნუცა სიკვდილს ეხება. მე სანამ მოვიდოდი, მაინც გადავფურცლე, რომ თქვათ
ხო კარგად მახსოვდა ის რაც დავწერე და ის როგორც თავდება წიგნი როგორც მთავრდება წიგნს happy end-ი აქვს და მას მე ისიც დავკარგე რაც წიგნის ფინალშია და მე მეგონა რომ ტელევიზიო სიკვდილი იყო ტელევიზიას რაღაცა ის კი არ ვაღმერთებ უბრალოდ ეს არის საქმე რომელიც მე ძალიან მიყვარს ცოცხალი ადამიანივით მიყვარს და მე აღმოჩნდა რომ ტელევიზიის იქითაც არის სიცოცხლე და ძალიან საინტერესოა და ძალიან მჩქეფარია და ძალიან აზარტულია და ისე შეიძლება ჩაგითრიოს რომ ვერც მიხვდე როგორ თენდება და ღამდება ემასაც ვიძახი მაგრამ აი ყველაფერს რომ დავამთავრებ ყველა გაყიდვას ჩავიბარებ ყველა იდეას მოვისმენ მეც ჩემ ყველა იდეას ჩამოვწერ მე იცი რას ვაკეთებ ეხა ახალი წელი მოდის და პროფილში ყოველთვის იყო ძალიან ჯადოსნური ახალი წელი. კი, მახსოვს ჩემს ბავშვობაში. ხო. და ემასაცშიც მინდა რომ ესეთი ჯადოსნური ახალი წელი იყოს და გვიან ღამით ვამონტაჟებ ჩვენს ახალწლო კლიპს, რომელიც ძალიან ჯადოსნური იქნება. ემასათის ახალი წელი იქნება და ეს მანიჭებს ყველაზე დიდ სიამოვნებას. ამიტომ მე რომ მკითხო ვინ ვარ, ჩემ თავს ხანდახან ვეძახი ექიმი, მეწარმე, ლიდერი, წიგნის ავტორი, ბიზნესმენი, ჟურნალისტი, თუ ვინ, ტელეჟურნალისტი ვარ. მაინც ნამდვილი სიცოცხლის ჩქეფა შენში შემოდის, როცა იმ ჯადოსნურ ყუთში შეძვრები. ის ყუთი აღარ არსებობს და აღარც ისეთი ჯადოსნურია. ეხლა ეს არის ამის დროა. ხო, მაგრამ წარსულის გადმოსახედიდან ვამბობ. მაშინ ასე იყო, არა? შენთვის ეს ძალიან ჯადოსნური სამყარო. კლიპი სოციალური ქსელისთვის იქნება და არა ტელევიზორისთვის და აი ნახავთ, ზღაპრულია. ძალიან ზღაპრული. ეს მანიჭებს ყველაზე დიდ სიამოვნებას. სანამ ტელევიზია იქნებოდა შენს ცხოვრებაში და რადიკალურად შეიცვლებოდა ის. მანამდე იყო ბავშვობა, რომელიც არც თუ ისე მარტივი იყო იმ წლებიდან გამომდინარე და შენ იზრდებოდი ბებიასთან და ბაბუასთან ერთად. არა, დედაც ჩვენთან ერთად ცხოვრობდა, უბრალოდ ბებია ესე ამბობდა ძალიან ძლიერი ქალი იყო, ალბათ მას ვგევარ. ჩემი ბავშვები და დედაც იცვლებოდა გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ადრე გამაჩინა ბავშვად, უფრო დად აღვიქვავდი ვიდრე დედად. ხო. ხო და წიგნის დასაწყისში პირველივე წინადადებაში ბაბუა ჩნდება და ბაბუას აქვს შემდეგ კიდევ და კიდევ ყველაზე დიდი როლი ამ წიგნში. და მინდა რომ ერთი ციტატა ამოვიკითხო. შენ წერ ბაბუა პატრონი იყო. მე ასე მიმაჩნდა. პატრონი ისა, ვინც კარს პირველი აღებს, როცა გვიან ღამით სახლში ზარი ირეკება. ქალები კი უკან დგავართ. ახლა კარს მე ვაღებ, უკან არავინაა. ძალიან საინტერესო გადასვლა. როგორია ეს შეგრძნება? როცა არც წინ და არც უკან არავინ დგას და შენ ხარ უკვე ისეთი ძლიერი, რომ არც გჭირდება ის მასკულინური ენერგია, რომ წინ იდგეს. იცი რა, სიბნელის მაინც გეშინი. შენ თავს უნდა გადააბიჯო, აბჯარი ჩაიცვა და ისე გააღო სიბნელეში კარი. მაგრამ ჩემ მდგომარეობაში უფრო საშიში კარის გაღება კი არ არის. შენს უკან რომ აღარავინ დგას, ეს უფრო მძიმეა. ამით ცხოვრება უფრო მძიმეა. და ბაბუას უმიკვირდა 90-იანებში, როცა ბანდფორმირებები ერთმანეთს ესროდნენ, როცა ტყვიან ფრქვევების სროლის ხმა ისმოდა. ძალიან ბევრი ქურდობა იყო. ბებიაც და ბაბუაც იყვნენ ექიმები. ბაბუა ქირურგი იყო, ბებია კარდიოლოგი და ანუ ჩვენ სახლში ხშირად იყო, რომ ღამის 3-ზე 4-ზე დაირეკებოდა ზარი და ვთქვათ პაციენტთან მიყავდა თან ერთი ან მეორე, არ ქონდა ამ დროს მნიშვნელობა, რომ ბებიაც და ბაბუაც უკვე დაუძლურებულები იყვნენ. ამიტომ ეს გასაკვირი არ იყო, მაგრამ მე ვიკვირდა, რომ ასეთი მოხუციც კი გაგვწევდა ყველა ჩვენთაგანს და შეიძლება იქ ვიღაც განგსტერი მდგარიყო. და კარს აღებდა და ეს ვისწავლე რომ სახში ვინც არის ყველაზე ძლიერი კარი იმან უნდა
გაახოს. ეხლა ვართ მე დუდი და ბუბუ და კარი მე უნდა გავახო. მაი ეს წიგნი დატვირთულია სიმბოლოებით. ყოველ შემთხვევაში მე ასე მივიჩნიე, იმიტომ რომ მე ილუსტრაცია დავინახე იმისი, რომ გაჭირვება რას უშვება ადამიანს და ბებიის მაგალითზე მივდივარ. ბებია ქალბატონი მედიკო, რომელიც საბჭოთა საქართველოში პირველი ოქროს მედალოსანი ბავშვი იყო და შემდეგ ძალიან წარმატებული კარდიოლოგი ექიმი. მას ქუჩაში შეხვდა ყოფილი პაციენტი. პაციენტმა ვერ იცნო, იმდენად დაუძლურებული იყო და ხელში ჩაუდო ფული. აი ბებო, ეს შენ გქონდესო. და შენ წერ რომ ამის შემდეგ ქალბატონი მედიკო სახლში მოვიდა და აღარც გასულა და ფიქრობ რომ მაშინ გადაწყვიტა რომ უკვე სიკვდილის დრო იყო. ეს ალბათ სიმბოლური ნათქვამია, იმიტომ რომ მე 80-იან წლებში მე ბებია მახსოვს ძალიან ძლიერი, ძალიან მოთხოვნადი, სულ რომ სამსახურში იყო, კარდიოლოგიურ განყოფილებას ხელმძღვანელობდა, ქოთქოთებდა და მე ეს ნელ-ნელა რო შემოვიდა სიბნელე, ნავთის სუნი, ნავთის და შეტრუსული ჯემპრების სუნი, ყვირილი შუქი მოვიდა, პურის რიგში დგომა, საკვებს რომ ვერ შოვიდი და ესენი ექიმები იყვნენ და პირველებს ამათ დაარტყათ ამ გაჭირვებამ და მახსოვს აი სასწაულისი გამხდრე, რაც ბებიას დაემართა. წლები არ გამხსენებია ოქროს მედლის ამბავი, რომელიც მოგვცა ბებიამ საბჭოთა საქართველოს პირველი ოქროს მედალოსანი იყო. დანარჩენი მერე მედლები იყო მოოქროვილი. ეს იყო ნამდვილი. და ეს იყო ნამდვილი ოქროსი და მჭირდებოდა საბჭოთა 90-იანების სკოლის ბოლო 2-3 კლასი, ნუ ფაქტიურად არ გაგვიულია და ანუ მჭირდებოდა მომზადება რეპეტიტორთან და არ ვიცოდით საიდან უნდა გვეშოვა ეს ფული. ისე მწარედ მახსოვს ეს მომენტი, რომ გინდა რომ ჩააბარო, სკოლაში სწავლა არ არის და არიცი როგორ მოიქცე. მაგრამ მედალს სხვანაირი ბედი ქონდა. პირველად ეთერში რო გავედი, ეხაც ესეთი ფეხსაცმელი მაცვია, ის გეციკეთო. მიყვარს სკელზირიანი. პირველად ეთერში რო გავედი, მოკლედ ქვედაბოლო, ამ სტილის ქვედაბოლო, ოღონდ ეგრეთ წოდებული შოტლანკა მეცვა, რომელიც ჩემმა მეგობარმა ნინო ყიფიანმა მათხოვა. 15 წლის ვიყავი და მაშინ არ იყო მსგავსი პრეცედენტი, რომ პირდაპირ ეთერში გადის 15 წლის ბავშვი. ხო. და მეც არ მქონდა ბოლომდე გააზრებული, რას ნიშნავს იყო პირდაპირ ეთერში. ამიტომ ბევრად უფრო იოლად ჩაბარაკრაკე ეს ყველაფერი, ვიდრე ვთქვათ მე შემდეგ წლებში, როცა უკვე ალიონი მიმყავდა. მოკლედ, ზედად არის ჩემი მეორე მეგობრის მქონდა და არ მქონდა ფეხსაცმელი. არ მქონდა ფეხსაცმელი, აი ესეთი პრეზენტაბელური, რომ ეთერში ჩაიცვამ და ფეხი ფეხზე გადაიდებ და გადაცემას წაიყვან. თან ახლა ნუ ტელევიზორში უნდა გამოჩნდე. და ბებიას იდეა იყო, რომ მოდი გავყიდოთ ოქროს მედალი და ვიყიდოთ ფეხსაცმელი. და ამიტომ მე და ბაბუა წავედით. მაშინ ფაზრობაც კი არ იყო, ტალკუჩკა ერქვა მოსკოვის პროსპექტზე. აი ესეთი ისინი პლედები იყო გადაფარებული მიწაზე და ესე ეწყო ფეხსაცმელი, ანუ ბაზრობის ჩანასახი იყო. ხო და ესე ოქროს ფულივით ეჭირა ბაბუას ამ ქირურგ კაცს ეს ბებიას ოქროს მედალი და აი დაახლოებით ესეთი ფეხსაცმელი მიყიდა. როგორც ეხლა მაცვია სკელზირიანი, აი ეხლაც მიყვარს სკელზირიანი ფეხსაცმელი და ასე დაიწყო ჩემი ტელემოღვაწეობა და მე ძალიან ბევრი წლის შემდეგ გაივლის ბევრი წელი მარკესი როგორც იყო და როცა ემასათის დაწყება მინდოდა და ფული არ მქონდა უკვე ჩემი ოქროული გავყიდე
ბევრი არ იყო, მაგრამ რაც იყო 3600 ლარი გამოვიდა და ამით დავიწყე ბიზნესი და სულ ფიქრობდი მე ბებია ვერ მოესწრო ჩემ მაია ასათიანობას და ნეტა ენახა ამ ოქროს მედალმა რა მოიტანა მერე შენ ძალიან სევდიანი ციტატა გაქვს წიგნში, რომ ბებიის 10 წლიანი ფრიადოსნობა წყვილ ფეხსაცმელში გადავცვალეთ მე და ბაბუამო. მაშინ ფასი არაფერს არ ქონდა, ფასი ქონდა საჭმელს და მერე ტანსაც. მაგრამ იცი რისი თქმა მინდოდა, რომ აი ვერ მოესწრო მედიკო ბებია ამას, მაგრამ რა მაგარია, რომ დღემდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მის მედალს და მის ფრიადოსნობას აქვს დიდი წვლილი შენს მაია ასათიანობაში. იცი რას ვიტყვი, არა ტელესინჯზე გეცვა ეს ფეხსაცმელი. არა. იმისთვის რომ იყო კარგი ჟურნალისტი, ეხლა უკვე ვიცი ზუსტად. არა აქვს მნიშვნელობა როგორი ფეხსაცმელი გაცვია. მაგრამ თავდაჯერებულობისთვის ხო აქვს. თავდაჯერებულობისთვის აუცილებელი იყო. კი. ხო. სხვათა შორის ჯერ მე შენთვის ინტერვიუ არ წამირთმევია. ჩემზე ხშირად ამბობენ და ყველა ინტერვიუერზე რომ ჩვენ ვიცით არ ჩამოვთვლი, ხა ვინც არის ცნობილი ინტერვიუერი. ჩვენ ვიცით, როცა გამოუცდელი ჟურნალისტი გვიზის წინ, წავართმევთ ინტერვიუს, კითხვებსაც ჩვენ ვსვავთ და პასუხებსაც. ამას მარტო ჩემზე არ ამბობენ, სხვებზეც ამბობენ, ეს ინსტინქტია თავისთავად, პაუზა რო ჩდება, გინდა რომ შეავსო. ხო და ჯერჯერობით მე მოგყვევი და ეს მომწონს. ტელედებიუტიდან 1 წელიწადი გავიდა და შენ მოხვდი პირველად სცენაზე. უნდა წაგეყვანა კონცერტი უკვე. კამერის გარეშე. როდესაც შენის წითელი შუქი ვერ დაინახე კამერაზე მოციმციმე. ბორჯომის საბავშვო ფესტივალზე, სადაც იყავი წამყვანი და ძალიან გიხარო და გახვედი და პირველად და ბოლოჯერ დაგება ენა. ეს იყო შენი პირველი რაღაც ჩავარდნა, რომელსაც საოცრად გაუმკლავდი. იმას აკისრვის. 90-იანების ტელევიზიამ ჩემზე და ჩემს ცხოვრებაზე უდიდესი გავლენა მოახდინა, იმიტომ რომ დაკომპლექსებული გრძელცხვირა, შავგვრემანი, ჩვეულებრივი გოგოსგან მე გავხდი სკოლაში, უბანში, ქუჩაზე, ქალაქში ყველაზე პოპულარული გოგო. გოგო, რომელიც ტელევიზორში ჩანს. ყველაზე ისეთ ცნობილ და პოპულარულ ბიჭებს მე მოვწონდი. ჩვენ დროს ასე იყო, არ ვიცი, თქვენ დროს აღარ არის ესე კეთო და სულ ის დრო მახსენდება ხოლმე. ძალიან ბევრ ვარდებს მიგზავნიდნენ ხოლმე. კარს გააღებდი, პატარა ბიჭი იდგა და ბევრი ვარდი ეჭირა ხელში და სულ ვითხოვ ხოლმე აი ამას. და თანამედროვე ბიჭებმა ეს არ იციან. ხო. ამან მომცა ძალიან დიდი თავდაჯერებულობა. და ღირსი ვარ, რაც მოხდა ბორჯომში. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როცა არ მოვემზადე. იმიტომ რომ სცენას საერთოდ სხვა სპეციფიკა, ხო, სხვა სპეციფიკა აქვს. წაყვანის სხვა სპეციფიკა აქვს და თან კონცერტი თუ მიყავს და თან ეს ლაივში გადაიცემა, ხმის ტემბრი კიდევ უფრო სხვანაირი უნდა გქონდეს. მე ეს რა თქმა უნდა არც ვიკითხე, არც არავინ არ მითხრა, დავხედე ტექსტს და ვიფიქრე, რომ ეს ჩემთვის არაფერი არ იყო, გამოვედი სცენაზე და დავიწყე ბლუყუნი, ოღონდ ამ წიგნშიც ესე მიწერია. და კოშმარი იყო მაყურებლებიდან წამოსული სიჩუმე. სადღაც 17 წლის ვარ ამ დროს. და იმ დღეს ჩემს თავს პირობა მივეცი, რომ არასოდეს დედამიწის ზურგზე რაც არ უნდა მჭირდეს, რაც არ უნდა მოხდეს, როგორც ატკივარსაც არ უნდა ვატარებდე ზურგით, მე ენა არ უნდა დამებას. არასოდეს. და განსაკუთრებით მაშინ, როცა ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე ვიდექი ხოლმე, უფრო დიდი დარბაზი საქართველოში უბრალოდ არ არის. მე ამ ასაკში ამხელა სტაჟით, თუ ჩემი მოძებნა გენდომებოდა და აუცილებლად ვიჯექი სადმე კუთხეს შეყუჟული და ვემზადებოდი.
და მე სადღაც 15 წუთით ადრე გავდიოდი სცენაზე და ვეგუებოდი იმ აურას, რაც ტრიალებდა. შეისწავლიდი გარემოს. გარემოს შევისწავლიდი, ხო, რომ მე მყარად მეთქვა საღამო მშვიდობისა. ერთხელ მახსოვს ჩემ ადამ დამირეკა სადღაც შუადღის 2 საათი იყო და 10 საათზე გქონდა ეთერი, ჩემი და მსახიობია. და რას აკეთებოდა? მე ვთხარი ვემზადებით, ხო, ანუ ტექსტებს გავდივართ, ხო და გავყვირდა შენო ამასო იმპროვიზირებულად არ აკეთებო და მეთქი yes რა მაგარია ესე იგი გონია რომ ესეთი ბუნებრივია და ნუ მე აუხსენი რომ ყველაზე კარგი იმპროვიზაცია საშინაო დავალება ხო სულ მახსოვს ეს ბორჯომი და დღეს ბევრი ცნობილი ვარსკვლავი იქ გავიცანი ბორჯომის ბავშვთა ფესტივალზე 16-17 წლის ვიყავი რუსთავიორში რომ დაიწყე მუშაობა და ამ ტელევიზიის სიტუაციას რომ უნდა გათვითცნობიერებოდი. როგორი შეგრძნება გქონდა, როგორც ვიცი, უცხო პლანეტელებს ეძახდი იმ ადამიანებს, ვინც რუსთავიორში არისო ეგ. ეგ არც იმედში არისო. ეგ იყო, ანუ როცა 15 წლის ვიყავი და ტელევიზიაში მოვხვდი. მე სადღაც 7 წელი იმ დროინდელ პირველ არხზე ვიმუშავე, მე მოხუცი ვარ კეთო. კარგად გამოვიყურები შეიძლება, მაგრამ მოხუცი ვარ. მაშინ სხვა ტელევიზია უბრალოდ არის. ანუ პირველი შოკი იმ პირველ არხზე მივიღე, მაშინ სხვა ტელევიზია არ იყო. და ეს თავისუფალი ურთიერთობები. მეორე არხიც არ იყო, ანუ შესაბამისად ის პირველი არხი კი არა, საქტელე რადიო მაუწყებლობა ერქვა. თავისუფალი ურთიერთობები იყო ის, რაც მაშინ შოკი მოგვარა? თამამი ადამიანები იყვნენ, ლამაზად ჩაცმულები. წარმოიდგინე იმ ბნელ, ცივ, გაუსაძლის დროს ეს ადამიანები, რომლების გადაცემებით შეიძლება ეთერში არავის არ ენახა, ისეთი ენთუზიაზმით აკეთებდნენ თავის საქმეს, ისე უბრწყინავდათ თვალები, რომ მართლა მომეჩვენა, რომ უცხო პლანეტელები იყვნენ და მომინდა, რომ მეც მათსავით ყოფილიყავი. და მე აღმოვაჩინე, რომ წაყვანაზე მეტად, როცა მონტაჟს დავესწარი, გადაცემის კეთების პროცესი მომწონს. შიდა სამზარეულო. ეს უფრო საინტერესოა ბევრად შექმნა და არა წარდგენა. და საბოლოო ჯამშიც ასე გამოვიდა. მერე იყო უკვე რუსთავიორი, როცა რუსთავიორი შეიქმნა და მე ვთვლი, რომ ჩემგან არაფერი არ გამოვიდო და რეპორტიორი რომ არ ყოფილიყავი იმ დროს რუსთავიორში კონკია ვიყავი, ამას სულ ვამბობ, იმიტომ რომ აი მუხუდოს და ცერცვის მარცვალს გასარჩევად მემაძლებდნენ. 7 ჟურნალისტი იყო სულ, მე ვიყავი მერვე ჯუჯა პატარა ყველას შავ საქმეს მემავალებდნენ, მაგრამ ისეთი გამოცდილება მივიღე, ისეთი ჯარისკაცი გავხდი, რომ ღამე რო გაგეღვიძებინე, გასწორებულია ესეთი ხმის ტემბრით, პირდაპირ ეთერში გავიდოდი. ხო. კი, ნამდვილი პროფესიონალი. ხო, ეს იქ ვისწავლე, ნამდვილად. და მე გადახვედი იმედში. საიდანაც იმედში უკვე მოწვევა მქონდა იმედიდან, საკმაოდ საინტერესო. ხო და დავთანხმდი. და იმედიდან წახვედი ქალებში ყველაზე ცუდი რეპუტაციის მქონე, მაგრამ საუკეთესო ოპერატორთან ერთად, როგორც შენ ამბობ, შენი ცხოვრების მთავარ გადაღებაზე. ეს დიდი ხნის ყველა ჟურნალისტს აქვს, ნამდვილ ჟურნალისტს, რაღაც ნატვრა, სადაც რისი გადაღებაც უნდა. მე მინდოდა ფერეიდნელი ქართველების გადაღება. ეხლა ეს ძალიან ადვილია. იმიტომ რომ YouTube არსებობს, თუ გინდა რომ რამე ინფორმაცია მოიძიო, კომუნიკაცია ბევრი, ინტერნეტია, სოციალური ქსელია, მაშინ ეს არაფერი არ იყო. ერთი Newsweek გამოდიოდა და გამოწერილი ჰქონდა დროებაში ეს Newsweek, მაგრამ Newsweek-შიც არ ეწერა არაფერი ფერეიდნელ ქართველებზე და რანაირად დაეკონტაქტე ხო, ეს მე მოყოლილი მაქვს თქვენთვის, რომ ყველა რესპონდენტი
წინასწარ თბილისიდან მყავდა მოძებნილი. რაც შეეხება ოპერატორს, მე არ ვიცოდი, რომ მაშინ ჩემი სიყვარულის დიდ მოგზაურობაშიც მივდიოდი თურმე და აი ეს ორი დიდი ტალღა ერთმანეთს რო შეერწყა, იმიტომაც გამოვიდა ჩემი აზრით არც თუ ისე ცუდი ნამუშევარი, თუმცა ტელევიზიას აქვს ერთი ძალიან ცუდი თვისება, ძალიან მალე ბერდება, ამიტომ დღევანდელი გადაცემა ხვალ უკვე შეიძლება იყოს არქივი და ეხლა რო უყურებ ფერეიდანს ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი. ძალიან ბევრი რამე, მაგრამ ეს ჩემი სიყვარულის ამბავია ტელევიზიასთან და კაცთან, რომელსაც ცისფერი თვალები ჰქონდა. თავიდან ამ ცისფერ თვალებს და იმ პრიმიტიულად წითელ ლოყებს როგორც შენ ამბობ, რაღაცნაირად ისე მოიხსენიებ, ამ ადამიანს მევაშლეს ეძახი, პირმორ ყველს ეძახი, რაღაცნაირად ხო ამცირებ თითქოს და შემდეგ ეს ყველაფერი, ეს მახასიათებლები, რაც ესე გამოიყვანე თავიდან და ის თვალებიც რომ რაღაცნაირად აღწერე, ჯერ რომ რაღაცნაირად ქალებს მათ სტურად უყურებდაო, მე ეს თვალები ყველაზე მეტად გიყვარდება და ეს გადასვლა და ეს ქიმიის შემოსვლა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ამ გადაღებაზე შენ ისეთ გარემოში იყავი, სადაც აკრძალული იყო, რომ კაცისთვის თვალებში შეგეხედა და შავი თავსაბურავი გეხურა მთელი გადაღების განმავლობაში და რო გაგაფრთხილეს, რომ თვალებში არ შეხედო აქ კაცებსო, შენ ერთობოდი და უყურებდი თვალებში კაცებს და ყველა გააგიჟე, ყველა თვალს გაპარებდა და ჩემი აზრით, არ ვიცი, ეს ჩემი ვარაუდია, ეს ქიმია გაჩნდა მაშინ, როცა რას თქვია ამ ადამიანს კი და ჩემი დარქმეული სახელია. ამ რას თქვიმ ამ მამაკაცმა რო შეამჩნია, რომ ქალი რომელიც ყველასთვის საინტერესო იყო იმ დღეებში მის გვერდით მიდიოდა და თითქოს რაღაცნაირად ეგოს ესიამოვნა რა. კაცის ფსიქოლოგია ხო ეგეთია, რომ თითქოს რაღაც მისი პრესტიჟია, როცა ყველასთვის სასურველი ქალია მის გვერდით. ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი თვალებით უყურებდა სამყაროს და სამყაროში ვგულისხმობ იმას, რაც უნდა გადაგვეღო. და ეს გვაერთიანებდა. ერთხელ მახსოვს ტრენინგზე შევხვდი სტუდენტებს 18-19 წლის ბავშვები იყვნენ და რაღაც მკითხეს სიტყვა ჩამოვარდა სიყვარულზე და დაიწყეს ლაპარაკი, რომ აი არ არსებობს სიყვარული და ეს მხოლოდ ის არის პარტნიორული ურთიერთობა და როცა კარგად ეწყობის. მე ვთხარი, რას ამბობთ ბავშვებო, არსებობს სიყვარული, ნამდვილი, ჰაერში რო გალივლივებს ისეთი და ჭკუას რომ დაგაკარგინებს და ბევრ შეცდომას დაგაშვებინებს თქო. ხო და აი ვინ იცითო, რომ ეგეთ სიყვარული გქონიაო და მე თქო ვთხარი, მე მქონდა ასეთი სიყვარული. როცა დავწერე პირველი თავი, სადაც მევაშლეს ვეძახი, პირველი აზრი რაც მომივიდა იყო, რომ მისთვის გამეგზავნა. იმიტომ კი არა, რომ ნებართვა ამეღო, არა, რომ მევაშლეს ვეძახი და არც იმიტომ რომ ეკითხა, რომ იცი ჩვენი ამბავი უნდა დავწერო და შეიძლება, არა, უბრალოდ მისი აზრი მაინტერესებდა, რა სიტყვა და კარგი იყო თუ ცუდი. და ცოტა ხანში დამირეკა და მითხრა ძალიან მაგარიაო. და აწი ყველა თავი გამომიგზავნეო და ასე ვწერდი და ყველა თავს ვუგზავნიდი. შეიძლება ორ ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულ ადამიანს ერთმანეთი ისე უყვარდეს, რომ აი მართლა ღრუბელზე მჯდომარედ გრძნობდეს თავს. და ჩვენ ვიყავით რადიკალურად განსხვავებულები ერთმანეთისგან, მაგრამ ერთ ენაზე საუბრობდით. რაღაცები იყო რა წიგში არ დავწერე, აი მაგალითად, ესეთი ერთ-ერთი გადაცემის მერე ატყდა პროფილის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა, ჩემ წინააღმდეგ საშინელი ბულინგი ინტერნეტში. და ეს იყო პირველი ბულინგი ჩემ წინააღმდეგ. ეს იყო დრო, როცა Facebook-ი ახალ შემოსული იყო საერთოდ საქართველოში. და ბულინგი ახალი თემა იყო და ერთ-ერთი გადაცემა იყო, აი, რომელიც მას მერე უკვე ყველამ ვიცით ტროლი რა არის, ბოტი რა არის, რა როგორი გეგმება და ისე მწარეთ და მძიმედ არ აღიქვა. და ნუ მე ძალიან განვიცადე ეს. ეს იყო პირველი ჩემი ქვების სროლა ჩემს მიმართ და
საღამოს უნდა წამეყვანა ფონდი ავნანას კონცერტი ფილარმონიის დარბაზში და გრძნობ რომ არ შემილია. აი უბრალოდ არ შემიძლია. იმიტომ რომ ენამება ძალიან ნერვიულობ, ცუდად ვარ და მგონია რომ აი ეს უამრავი ადამიანი 3000 კაცი ეტევა რომ შემომხედავს, ისინი თქვებს დამიშენენ და ისინიც იტყვიან რომ მე რაღაცა დიდი დანაშაული ჩავიდინე. ნუ ასეთ დროს მე კიდევ ამბობ ეს იყო აი პირველი Facebook-თან შეხება იყო. აღარ გავაგრძელებ ახლა კონცერტმა მშვენივრად ჩაიარა, ძალა მოვიკრიბე, არ დამავიწყდება ჰანი ბრეგვაძის სიტყვები, რომელმაც მკითხა მაშინ იჭდა კულისებში, რომ რა გჭირსო, რატო ხარო ცუდ ხასიათზეო და მე ვთხარი ესე, ანუ უნდა გაუძლო, ასე მითხრა, აბა სხვანაირად წარმატება როგორ გინდაო. და იმ მომენტში მივხვდი, რომ აი ამ ძალიან დიდ ქალს ეს გამოცდილი ქონდა და იცოდა რაზე ველაპარაკებოდი. ხო და გამიარა მე და გავედი სცენაზე და ვიდექი ცოტა ხანი და მე შემოვბრუნდი და მე ვთქვი საღამო მშვიდობისა, მაგრამ ეს არ არის მთავარი. ამ დროს ქალაქში ეკიდა ჩემი ბილბორდები. აი ესე გაშლილი მქონდა შავი თმა და წითელი კაბა მეცვა. და სახში რომ მივედი, ოღონდ ძალიან მაღალზე ეკიდა. ხო. დაკეტილ კარში. ბუნებრივია რას თქვი მომაკითხა სახში წამიყვანა. სახში რომ მივედი, თელ კედელზე ეკიდა ჩემი ბილბორდი. აი ეს დღემდე ვერ ხვდები როგორ აძვრა, ის შუშა როგორ გააღო, ის როგორ ჩამოხსნა კედელზე როგორ გააკრა 2 საათში. ხო და ანუ ვერ ხვდები, უბრალოდ, იმიტომ რომ მე გამეღიმა. ხო. ხო და მე იმ ბილბორდს ეძახდა ჩემი დედოფალი და მე მეძახდა მე მაიას მეძახდა ხო. ამ სიყვარულის ისტორიაზე შენ არსად არ გისაუბრია. ყოველთვის გაურბი ხარ თითქოს. იცი რა დავწერე. ხო. მაგრამ მაინც შეფარვით არის დაწერილი. რაღაცა იმანება რაღაც დამეწერა, ანუ რაღა უნდა დამეწერა. 9 წელი გაგრძელდა ეს ამბავი. 9 წელი გაგრძელდა და მე მას შემდეგ არ მყარებია. სულ ვეკითხები ჩემ თავს. იმიტომ რომ უბრალოდ სიყვარულის რესურსი აღარ მაქვს, მთელი რესურსი გადარჩენას მოვახმარე. თუ იმიტომ რომ ყველა კაცში ეხლა უკვე მას ვეძებ. არ ვიცი. გაიდეალიზირებული ყავდა? არა, გაიდეალიზებული არ მყავდა. აბა რატო ეძებ ყველა კაცში მას? ყველა კაც შეუძლია ციდან ბილბორდი მოხიოს და სახში გაგიკრას? არა, მაგრამ ეხლა მასა კუკარაჩაში ინგალალიაშვილი ვლაპარაკობ. რატო დამთავრდა? იცი რა, სულ ამას ვამბობ ხოლმე რომ ეკითხებიან. ერთი ძალიან ცნობილი ქალისგან მაქვს გაგონილი, არაქართველისგან, რომ მე ყოფასთან შეუსაბამო სიყვარული მქონდაო. ჩვენი სიყვარულიც იყო ყოფასთან შეუსაბამო. ვერაფრით ვერ დასრულდებოდა ის ქორწინებით, ანუ მე სამზარეულოში სადილის ხარშვით და ის რაღაცა მამაკაცური მოძრაობებით ერთად, ანუ ეს გაცამტვერდებოდა ის მაგია, რაც ჩვენ ირანის უდაბნოში ვიგრძენით. ხო, და შენ ამბობ, რომ ცისარტყელაში უკან გამოძრომა არ გვინდოდაო. რაღაც მაგიური სამყარო შექმენით ერთად თითქოს და ერთად ჩვენი ენა გქონდა, ჩვენ ენაზე ვლაპარაკობდით, რადიკალურად განსხვავდებოდით ერთმანეთისგან, მაგრამ დღემდე ცისარტყელას რომ ხედავ, ის მახსენდება, სიყვარული აღარ მიყვარს. პირველად რომ წავიდა ამერიკაში, რომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მე გავაცილე და მახსოვს უკან რომ ბრუნდებოდი, აი ესე მიკი მაუსი რო ტირის ესე ტიროდი. ჯერ დღეში 9 ჯერ ურეკავდით ერთმანეთს, მე დღეში 5 ჯერ, მე ერთხელ, მე კვირაში ერთხელ. ბოლოს მივხვდით რომ ჯობია რომ ერთმანეთს აღარ დაურეკოთ, იმიტომ რომ მე რაღაც პერიოდში ერთხელ მოვიკითხავთ ხოლმე ერთმანეთს და ბოლოს რო ველაპარაკე ეს მოყოლილიც მაქვს. იმთანაც უცხო იყო უკვე.
თითქოს სალაპარაკოც არ გქონდა. დისტანცია მაინც გააცივა. არა, თუმცა იმესია მოუნა რომ ჩემი საყვარელი წიგნები ქონდა წაკითხული და იმაზე უნდა დამსჯელობა. მანქანის ნომრად რას თქვი ქონდა. ეს მესია მოუნა. ხო, მაგრამ მიფიქრია იმაზე რომ ჩამოვიდეს რას ვიზავ, არ შევხვდები. არა, იმაგიას დავტოვებ წარსულში. ხო. წარსულის გამეორება შეუძლებელი. არ გიფიქრია რომ რომ დაბერდებით და ძალიან სხვანაირი რო იქნება სამყარო თქვენთვის უკვე. არ ვიცი, ხა ეგეც მარკესის რომანია სიყვარული ჟამიანობის დროს, ხო. არ ვიცი. ვერ წარმოგიდგენია? თუ არ გინდა რომ წარმოვიდგინო. მე და ბებერი ის. ხო, ერთად. არ მინდა რომ წარმოვიდგინო ალბათ, ხო. ალბათ. მაგრამ ანუ მის ცოლადაც თავი არასდროს წარმომედგინა, აი ძალიან გულახდილი ვარ. ხო. მაშინ როდესაც ის რას მეწახდა? კოპაკო, მეწახდა. და უხარო პარალელურად გადაღებაზეც ხო დავდიოდით და გადაღებაზე მე ვიყავი ისეთი დესპოტი ჟურნალისტი. ხო, და მეწახდა კოპაკო. ფერეიდანში როცა იყავით, ერთ მომენტში მთაზე რო არბოდი, თავიდან ჩამოგცურდა შენი ჩადრი. და კაცებმა დაგინახეს და დაგიშინეს ქვები. და ამ დროს რას თქვი მგიშველა? ისეთი მომენტი იყო, როცა მიხვდი, რომ მისი ყველაზე ძვირფასი შეიარაღება, კამერები და შტატივი და ყველაფერი აწყობილი დაყარა და შენ საშველად გამოიქცა. რომ ეკითხებიან ხოლმე, კეთო თქვენი საყვარელი ქვეყანა რომელიაო? პასუხობ ხოლმე რომ ირანი. ხო. ეხლა შეიძლება ძალიან არაადეკვატურად მოვეჩვენო. მოგონება არის ყველაფერი და იმით. მაგრამ აი ბევრ რამეს უკავშირდება ჩემ წარმატებას, ჩემ სიყვარულს, აი მაგიას. იმ მომენტში ეხაც რო უყურებ რა ხდება ხოლმე, მაშინ ბევრად უფრო მძიმე რეჟიმი იყო. მაშინ ბევრად უფრო თავშებურული და ტანშებურული უნდა ყოფილიყავი. აი სურათებიც მაქვს თავიდან ბოლომდე შებურული ვარ. თან ჩვენ ხო არ გვაქვს ინსტინქტი რომ ეს ვაკონტროლოთ, გადაგიცურდა თუ არ გადაგიცურდა და ამიტომ ვერ მივხვდი რომ ჩამოვარდა. და აი როცა ვუყურებ ხოლმე ეხლა რა ხდება ირანში, როცა ახალ ამბებს ვისმენ რომ ვიღაცას ქვები დაუშინეს, სულ ეგ ეპიზოდი მახსენდება. კი არ მეტკინა, უბრალოდ შემეშინდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად უმწეო ვიყავი და სრულიად მარტო. ხო და დედა ჩემი მეუნება ხოლმე რომ შენ ეძებ კაცს რომელმაც მაშინ გადაგარჩინა და ეგ კაცი ანუ აღარ არის თითქოს მაშინ დააფიქსირე რომ აი თურმე მარტო არ ყოფილა ხო ეგეც არის ეგეთი მომენტი იყო ხო ეგეც არის მაგრამ ანუ აი ის შიში რაც მაშინ განვიცადე თან აი აბსოლუტურად ყვითელი იყო ყველაფერი და აი ეს ქვები რომელიც გვხდება ხო და ძირდაგდებული შტატივის ხმა, ანუ აი დღემდე მახსოვს. მაგრამ შენ ამ თავსაბურავში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს ეს ჩვევა, რომ აქ რაღაცა უნდა გქონდეს. შენ იგრძენი თავი ძალიან კომფორტულად და ამას აღნიშნავ და იცი როგორი მომენტი მქონდა, რაღაცნაირად ისევ ლიტერატურულ ხერხებში მივდივარ, მაგრამ ინგლისურში არის ეგეთი სიტყვა foreshadowing, ანუ წინასწარმეტყველება, ასე ვთქვათ. რაღაცნაირად ეს ბევრ მომენტში დავიჭირე, თითქოს შენ წინასწარ იცოდი, მერე რა გელოდა და ამასაც ამბობ, რომ სულ ვიცოდი რა მოხდებოდა ჩემს თავს. ჩადრთან დაკავშირებით უბრალოდ სურათებს რო ნახულობთ, შეიძლება პარალელს ავლებთ, ჩადრთან დაკავშირებით უბრალოდ ამას იმიტომ წერ, რომ ანუ ამ დროს შეგიძლია უჩინარი იყო. და იმიტომ აიძულებენ მამაკაცები, ჩემი აზრით, ქალებს იქ იმ სამყაროში. რომ თავი შეიბურონ, რომ უჩინარები გახდნენ, რომ არ ჩანდენ არის მოდეს მათი ხმა, არის მოდეს კამიცკი, ანუ ეს უფლების წართმევა კი არ არის, ანუ ეუნებიან რომ გაქრი საერთოდ. ნუ ჩან ხარ, იმიტომ რომ ის რო გაფარია ხარ არავინ, იმიტომ რომ არ ჩან ხარ. და წინასწარმეტყველებას რაც შეეხება, ეს რაღაცა ბნელი, ჩრდილივით სულ დამყვებოდა და მე უკვე როცა ჩემნაირი ქალები ბევრი გავიცანი, ვეკითხებოდი ხოლმე, რომ ქონდათ თუ არა, გრძნობდით თუ არა, რომ ეს მოხდებოდა და ყველა მითხრა კი.
არ ვიცი რატო გაძლევს აი სამყარო ამ ინფორმაციას წინასწარ მაგრამ ანუ მე სულ აი ეს შიში მქონდა რომ ეს მოხდებოდა და მე მეგონა რომ ამის იქით სიცოცხლე აღარ არსებობდა მართლა ასე მეგონა ხო მაგრამ ამის იქითაც არსებობს სიცოცხლე კი და წიგნის მეორე ნაწილი იწყება ამ სათაურით სიცოცხლე სიკვდილის შემდეგ და თითქოს ეს სათაური ამბობს იმას რომ შემდეგ ნამდვილად გრძელდება და ეს არის გადარჩენის გზა ხო ეგრეა ხო იმიტომ რომ მე გადავრჩი ხო ეს არ არის ადვილი რთული დღეებიც მაქვს ხოლმე მძიმე დღეებიც მაქვს ხოლმე დეპრესიული დღეებიც მაქვს ხოლმე მაგრამ მე თავიდან ვისწავლე სიარული და ეს შესაძლებელია ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს როცა დასახმარებლად მომართავენ ხოლმე ჩემნაირი ქალები მერე როცა მიბრუნდებიან და მიყვებიან რომ იცი რა მე ესე გავაკეთე და თავს უკვე კარგად გრძნობ და ხო რა ისო ჩემთან არის სიკვდილით არაფერი არ მთავრდება ერთმა ჟურნალისტმა მკითხა რომ თუ გრძნობო და სულ გრძნობ კი არა თითქოს ერთი ადამიანი გავხდით და ერთად ვართ ანუ სულ თითქოს აი რაღაცა შეკითხვა რო გაქვს თითქოს ის პასუხობს ანუ ერთნი ხართ სულ დედათინათინმა მითხრა ამას წინათ თბილისის Fashion Week-ზე შევხვდით ერთმანეთს მე დედათინათინი რო გავიცანი მას შვილი ახალგაზრდაცვლილი ყავდა და ისიც გაცოცხლებული მომეჩვენა და მთელი ჩვენება ჭორაობაში გავატარეთ და მანაც და მეც მივხვდით რომ ერთმანეთზე ახლობელი არავინ არ ყავდა არა და მე ჭიპამდე დეკოლტირებული კაბა მეცვა და მას თავი ქონდა შეხვეული მაგრამ ყველაზე ახლობლები ვიყავით ეს ხო არაფერს ნიშნავს სინამდვილეში იც რა ვისაც როგორ უნდა ისე უნდა თავისუფალი არჩევანია ამას წინათ ერთ-ერთ ინტერვიუში ვთქვი რომ მეც მქონდა აი პირველი დღეები თავშებურული ვემალებოდი სამყაროს თითქოს ხო და მივხვდი რომ ეს გზა ძალიან არასწორი გზაა და შავი ჭანსაცმელი გავიხადე მივუღერად იმისა რომ შავი ჩემი საყვარელი ფერია და სულ შავი მაცვი ხო იცი რა მაინტერესებს შეიძლება თუ არა მაინც მადლიერი იყო ამ ყველაფრის შემდეგ ცხოვრების თუნდაც იმისთვის რაც აქამდე იყო აქამდე ჯერ არ მივსულ ვარ რაში მჭირდებოდა ასეთი სიძლიერე ხშირად რამისვავს ეს შეკითხვა ხო შეიძლებოდა ერთი ბედნიერი თუ არა აი საშუალო სტატისტიკური ქალური ცხოვრებით მეცხოვრა და აი ამდენი მთაგრეხილი არ გადამევლო ხო გავცვლიდი ყველაფერს იმაში რომ არ მინდა ვთქვა ხო ზედმეტად ისეთი ყველაფერს გავცვლიდი რომ ჩემი შვილი ცოცხალი იყოს ხო ამიტომ მადლიერი მაგამდე ჯერ არ გავზრდილ ვარ რომ მადლობა ვთქვა იმიტომ რომ შვილი აღარ მყავს ხო არა ეს არ მიგულისხმე უბრალოდ ის ვიგულისხმე რომ შეიძლება თუ არა ასეთი მძიმე ცხოვრების შემდეგ გრძნობდე ცხოვრების გამოცდილების მადლიერებას ხო მე უფრო მძიმე ცხოვრების ადამიანები შემხვედრიან ჩემ გადაცემაში. სულ არ მეჩვენება, ანუ ყველა წარმატებულ ადამიანს, ვისაც შენ ეკრანზე ხედავ, მძიმე ცხოვრება ქონდა. ანუ როგორც წესი, აი დიდ ტრამპლინს რთული ცხოვრების ადამიანები აკეთებენ. მას ვისაც ყველაფერი აქვს, იზის არხეინად და უბრალოდ ცხოვრებით ტკბება. ერთი ძალიან საინტერესო ამბავი გამახსენდა ესეც შენი წიგნიდან ეკრანზე ყოფნასთან დაკავშირებით, რომ ისეთ მძიმე მომენტშიც კი, როგორც 7 ნოემბერი იყო და შენ ამაზე ცალკე თავი გაქვს მიძღვნილი, ძალიან მაგარი მომენტია, როცა 7 ნოემბერს იმ უმძიმეს სიტუაციაში, როცა სპეცრაზმელები ძირს განარცხებდნენ ჟურნალისტებს და დასისხლიანებულები იყავით, მაიას მიმართა ესე სპეცრაზმო. მაია დაწექი და მაია მიფიქრა, რომ
უი მიცნო. აი როგორი უცნაური შეგრძნება, რომ იმ ადამიანებში შენი თავი გქო და დამკვიდრებული რაღაცნაირად და ეს ბორჯომის ფესტივალის ამბავი უფრო იმიტომ ვახსენე ცოტა ხნის წინ, რომ ცხოვრებაში ეგეთი საოცარი კავშირია, ანუ ყველაზე დიდი ზეგავლენა იქონია ამან წიგნიდან, რომ ცხოვრებაში ეგეთი დამთხოვა. ერთ-ერთი სპეცრაზმელი მივიდა მაიასთან და გზა გაუკვალა. გზა არ გამიკვალა, ხელი მომკიდა, მე და თეადეიშვილი გავრბოდით და ხელი მომკიდა, ამ დროს მეშინოდა რომ ჩამარტყავდნენ, იმიტომ რომ ძალიან კრიტიკულ სიუჟეტებს ვაკეთებდი და სახე მქონდა ხელებით დაფარული და ხელი მომკიდა და აი ეს სპეცრაზმელები ესე მოდიოდნენ და იქით გამიყვანა და მე მითხრა რომ მე ისვარო, როგორ არ გახსოვთო და სიმღერა ნაკადულზეო, როგორ არ გახსოვთო და მე არ მახსოვ და არაფრით არ მახსოვდა და ნიღაბი არ მოუხსნია. მიკი მაუსებს ვეძახდით მაშინ ჩვენ და ხდება ცხოვრებაში აი ასეთი უცნაური დამთხოვებიც. ძალიან უცნაურია. იმან გითხრა რომ მე ბებიას ვყავდიო მოყვანილიო ფესტივალზე, ანუ რა უცნაურია რომ ესე უყურებ, ნიღბიანი ადამიანია, რაღაცნაირად გეშინია და იმაშიც ის სიწმინდე არის რომ მასაც ბებია ყავდა რომელმაც სიმღერა ნაკადულზე. არა, ყველა კაცი ჭამია ოდესღაც ბავშვი იყო. მე ასე ვიტყოდი. ხო, და თითქოს დაგეხმარა ეს იმ მომენტში. თითქოს არა დამეხმარა, გამიყვანა და მანქანამდე მივედი. და ამ დიდი დარბევის შემდეგ უამრავი რამ შეიცვალა და შენ მიხვდი, რა იყო შენი გზა, მიხვდი რომ პოლიტიკურ ჟურნალისტიკას აღარ უნდა გაკარებოდი, შეგეშინდა ალბათ მაინც. არა, არ შემეშინდა, უბრალოდ ჩემ თავს პირობა მივეცი, რომ არასდროს არც ერთ პოლიტიკურ ძალას თავს აღარ გამოვაყენებინებდი და მე მაშინ იქ დრო რო მივხვდი რომ ხო მე ჩემი ემოციები ჩემი დამოკიდებულება გამოიყენეს და აქედან გაჩნდა პროფილი და დაიბადა პროფილი ხო და დაიწყო პროფილი ხო დაიწყო პროფილი რომელმაც უამრავი ადამიანის ცხოვრება შეცვალა ხო რა ვიცი ხანდახან მერიდება ხოლმე მოხუცები რო საუბრობენ რომ აი წარსულში რა მაგარი ვიყავი რამდენი მედალი მქონდა ისე ლაპარაკობ ხოლმე პროფილზე და ამიტომ მერიდება პროფილზე ლაპარაკი, მაგრამ საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. ასეთი ტიპის გადაცემა არაპოლიტიკური ток-შოუ როგორ კეთდება, არ ვიცოდი, გუნდი როგორ უნდა შეკრიბო, არ ვიცოდი რა პროფესიისგან უნდა შედგებოდეს ეს გუნდის წევრები, ვინ უნდა მოძებნო, რანაირად უნდა მოძებნო და რაც თავარია ყველა მეუბნებოდა, ეს არის утопიური იდეა, ვერ ალაპარაკებ ქართველებს პირად იმიტომ რომ ყველა ერთმანეთს იცნობს და მე უნდა მიცნობდე, მე უნდა მითხრა რომ შენ ამას ვერ შეძლებ და მე დაგიმტკიცებ რომ მე ამას შევძლებ. და შენი საყვარელი მამაკაციც იმ დროს გეუბნებოდა შენ ოპრა ხო არ გონიაო შენი თავი. იცი ასე მეუბნებოდა, მაგრამ პირველ გადაღებაზე კამერის უკან იდგა და მე წავედით მახსოვს მანქანით წავედით სამებაში პირველი ჩოწერის მერე და სანთელი დავანთეთ მახსოვს ძალიან ნერვიულობდი. ხო შენ ხა გაგიარა ნერვიულობა და მე მთელი გადაცემა ნერვიულობდი ესე გამირბოდა თვალები ხო და გამოვიდა ამდენ ხანს თუ გაგრძელდებოდა ხა 15 წელი თუ იქნებოდა არ მეგონა მე უნდა აუცილებლად შემეჯიბრო რო გაგასწრო მე ამ რეიტინგის რბოლაში არასდროს არ ყოფილხარ ნომერ მეორე ყოველთვის ნომერ პირველი ნომერ მეორე რეიტინგში წლიურ რეიტინგში ყოველთვის ახლა 15 წლის მანძილზე ყოველთვის პირველი ვერ ვიქნებოდი, მაგრამ 4ჯერ, 5ჯერ, 6ჯერ ნამდვილად ვიყავი პირველი, როცა მოვიდა ინტერნეტი, მაშინ თითოეული ჩვენგანი ტელემოღვაწე ცოტა შევყავდით. როცა დაიწყო პოდკასტები, დოკუმენტური ფილმები, სოციალური ქსელი, სოციალურ ქსელში გადაცემების ყურება, როცა გამოგვაკლდა ახალგაზრდა თაობა, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობის უმეტესობა სოციალურ ქსელში უყურებდა აბსოლუტურად სხვა რამეს, ან YouTube-ს მაშინ აი ეს რეკორდი თქვა 84% ჩართული ტელევიზორების რაც მე ამაყებოდა სულ უკვე აღარ იყო რა თქმა უნდა ხო რას ეტყოდი აი ამ გადმოსახედიდან იმ პატარა მაიას მეგობრის ნათხოვარი შოტლანდკით რომ მივიდა ნავთქურისგან დამწვარი ფეხებით პირველად ეს ჩემი საყვარელი შეკითხვა იცი მე ვსავდი ხოლმე ამ შეკითხვას ბოლოს ყველაფერი გამოგივა ამას ვეტყოდი ხო არა კი
და იმ ბავშვებს რას ეტყვი, ვინც შენ გიყურეთ და ძალიან მოგვინდა რომ იგივენაირები ყოფილიყავით. არა, იგივენაირი არასდროს არ უნდა გულისხმობ იმ კუთხით, შენ უნდა იყო ქეთოანთიძე. ხო, შენი ნიშა გქონდა და აი ასეთი როგორ უნდა გახდე. შენ ხშირად გითქვამს ჩვენთვის, რომ შესაძლებელი უნდა იყოს შენი პაროდია გააკეთონ და მაშინ ხარ წარმატებული. მე შენი პაროდიები მახსოვს კომედი შოუში კეთდება და ნიკა გრიგოლია იყო ძალიან მაგარი მაია ასათიანი. ერთი ის მითხარია, აი აქ ფანქარს როგორ ის აღარ შემიძლია. ნიკა ისმევდა ხოლმე ეს გრიმიორი, ჩემი გრიმიორი ხატავდა და აი შიგნიდან ფანქარი ხომ ესა. აი ამას არ შემიძლია. ხო. დრომოვა უნდა იპოვო შენი თავი. მე სანამ პროფილს გავაკეთებდი 20 წელი რეპორტიორი ვიყავი. როგორც ქალმა უნდა იპოვო თავი, როგორც ტელეჟურნალისტმა და არ უნდა იყო ისეთი როგორიც სხვა. უნდა იყო ერთადერთი და განუმეორებელი. თუ უნდა ჩენი შეცდომებით, მაგრამ უნდა იყო ერთადერთი. კი. იმიტომ რომ შენ გქონდა ეს ყველაფერი. სხვათა შორის მინდა გითხრა რომ ჩემი პოდკასტიც ხუთშაბათს იდება მაგარია და მე მინდა რომ მაყურებელს დავემშვიდობოთ შენი საფირმო ხუთშაბათი. კი, აუცილებლად, ოღონდ მანამდე მე უნდა დავემშვიდობო. კი, ოღონდ მანამდე დიდი მადლობა უნდა გადაგიხადო ყველაფრისთვის, იმიტომ რომ აი ახლა გაგაწყვეტინებ და მე გეტყვი მადლობას, იმიტომ რომ ჩემი წიგნი განვიხილეთ. და ამ წიგნის განხილვებაში შორს იმდენი პირადი ინფორმაცია გამომტყუე. ხო. სხვას რომ არ გაუკეთებია. და ეს კარგი ჟურნალისტური ხრიკი იყო და ამიტომ ეხლა მე ვარ მშვიდად, რომ მასწავლებლის როლი ცუდად არ შემისრულებია. მართლა. და ხო, თქვათ ხუთშაბათამდე უკვე? თქვათ, აღოდ მანამდე ვეტყვი ჩვენს მაყურებელს დიდ მადლობას იმისთვის, რომ იყო ჩვენთან ერთად. მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო. აბა? ხუთშაბათამდე.